გამარჯობა თქვენ უყურებთ დღის ამბებს 4 საათზე, რომელსაც Pirvelis გუნდი და ლევან ჩხაიძე წარმოგიდგენთ ამ წუთებში საქართველოს პარლამენტი საზოგადოებრივი მაუწყებლის შესახებ კანონზე პრეზიდენტის ვეტოს იხილავს. უმრავლესობის წევრები ამბობენ, რომ ეს არის ევროპული პრაქტიკის გაზიარება, რასაც არც ერთი მედია საშუალების მენეჯერი მინუს საზოგადოებრივი მაუწყებელი არ ეთანხმება, თუმცა ეს ერთიანი პოზიცია მართველი გუნდის უმრავლესობისთვის მიუღებელია და დეპუტატები ვეტოს დაძლევას გეგმავენ. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ ის განცხადებები, რომელიც პლენარული სხდომის ფორმატში გაკეთდა ოპოზიციისა და ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან და შემდეგ უკვე მოვისმენთ დეპუტატების პოზიცია საკანონმდებლო ორგანოდან გვექნება პირდაპირ ჩართვა. პრეზიდენტის მოტივირებული შენიშვნები შეეხება კანონპროექტის იმ ნაწილებს, რომელთა კანონად გადაქცევა არსებით საფრთხეს შეუქმნის სახელმწიფოებრივი და საზოგადოებრივი მნიშვნელობის სიკეთეებს. თუ ეს კანონპროექტი გახდება კანონი, ის დააწესებს უსამართლო პირობებს მედია ბაზარზე, რაც სერიოზულ ფინანსურ პრობლემებს შეუქმნის კომერციულ მედია საშუალებებს. და ეს ფინანსური პრობლემები პირდაპირ პროპორციულად აისახება კომერციული მედია საშუალებების დამოუკიდებლობასა და ეფექტურობაზე. შედეგად დაზარალდება არა მხოლოდ მედია გარემო საქართველოში და არა მხოლოდ მედია საშუალებები, შედეგად დაზარალდებიან ამ ქვეყნის მოქალაქეები და დაკნინდება დემოკრატიის ხარისხი. ეს ცვლილებები ხელს გაუხსნის სერიოზული კორუფციის რისკებს საზოგადოებრივ მაუწყებელში. რაც გარდა იმისა, რომ თავისთავად პრობლემურია, როდესაც საქმე კორუფციას ეხება, ასევე პრობლემური და მნიშვნელოვანი გამოწვევა იქნება საზოგადოებრივი მაუწყებლის ნდობის მიმართ და ამ ნდობას კიდევ უფრო შეამცირებს. ქალბატონო ანა, მე მაინტერესებს, თქვენ ბრძანეთ, რომ თუ საზოგადოებრივ მაუწყებელს ჩვენ მივცემთ იმის საშუალებას, რომ მოიპოვოს კერძო რეკლამები, ეს დაკარგავს მის შეუშლის ხელს მას შეასრულოს ფუნქცია და მოქალაქეების ინტერესი, რაც მისი მთავარი ფუნქციაა, ვერ გაითვალისწინოს. ანუ გადაერთოს იმაზე, რომ შექმნას ისეთი პროდუქცია, რომელიც მოიზიდავს რეკლამას და არ იქნება ორიენტირებული საზოგადოებაზე. მე ვფიქრობ, რომ თქვენ ამით ახლა ამ წუთში მიაყენეთ შეურაცხყოფა იმ ტელევიზიებს, რომლებიც მთლიანად გამეცადინებულები არიან ამ რეკლამაზე. ანუ თქვენ რა გინდათ თქვათ, რომ ის ტელევიზიები, ის კერძო ტელევიზიები, რომლებიც ნადირობენ რეკლამაზე, საზოგადოების აზრს არ გამოხატავენ? მაშინ მედია პლურალიზმს როგორ შექმნიან? ჩვენ ახლა მივიღებთ, ჩვენ არა, თქვენ უმრავლესობა მიიღებს გადაწყვეტილებას, რომ დაძლიოს პრეზიდენტის ვეტო და ძალაში შევა კანონი საზოგადოებრივი მაუწყებლის შესახებ. ეს არის ბოლო წერტილი აი ამ დროის განმავლობაში მიმდინარე უხეში ზეწოლისა მედია სივრცეზე. რატომ ხდება, რომ ხელისუფლება საკანონმდებლო, საფინანსო, ადმინისტრაციული თუ სხვა ფორმით უხეშად ერევა მედია სტრუქტურების საქმიანობაში. იმიტომ ხდება, რომ მათ უნდათ თავისუფალი სიტყვის შეზღუდვა და ფაქტობრივად მთელი მედია სისტემა გამოიყენონ თავიანთი პროპაგანდისტული მიზნებისათვის, რომლის საბოლოო, ასე ვთქვათ, შედეგი იქნება არჩევნებში საზოგადოებრივი აზრის მანიპულირება. საზოგადოების ერთი ნაწილი ყოველთვის ახერხებს ნებისმიერი თემის პოლიტიზებას და დისკუსიის არასწორ ჩარჩოში მოქცევას, რაც ბუნებრივია საკითხის ძირითად აზრს აზიანებს. არაჯანსაღი პოლიტიკური ინსინუაციების მოწმენი ჩვენ დღესაც ვართ ამ დარბაზში და ჩვენ ამ ნათელ მარგალიტებს შევეჩვიეთ უკვე. თუმცა ამ შემთხვევაში შესაძლოა ამ დისკუსიას შეუერთდნენ ისეთი ადამიანები, რომელთაც მართლაც აღელვებთ ამ ქვეყანაში დემოკრატიული პროცესების სწორი განვითარება და მათი შეუქცევადობა. სწორედ ამიტომ მინდა მივმართო საზოგადოების ამ ნაწილს. პირველი ეს გახლავთ ის, რომ მე ვფიქრობ, რომ დროა გავიაზროთ თუ რა ფუნდამენტალური სხვაობა არის ტერმის საზოგადოებრივ მაუწყებელს და ძველ არქაულ სახელწოდებას სახელმწიფო ტელევიზიას შორის.
ეს იყო განცხადებები, რომელიც პარლამენტში პლენარულ სხდომაზე დეპუტატებმა და პრეზიდენტის საპარლამენტო მდივანმა გააკეთეს. ჩვენი სტუმრები იქნებიან ნუკრი, ქანთარია და რომან გოცირიძე ამ თემაზე საქართველოს პარლამენტიდან. მანამდე კი დღის ამბების მაყურებელს მინდა მივაწოდო ერთი ინფორმაცია, რომელიც რამდენიმე წუთის წინ გახდა ცნობილი. გერმანიიდან საქართველოს 65 მოქალაქე გამოაძევეს 20 თებერვალს, როგორც საქართველოს საკონსულოში აცხადებენ, ქვეყანა დაატოვებინეს იმ მოქალაქეებს, რომლებსაც ევროკავშირის ტერიტორიაზე უვიზოდ ყოფნის პირობები ჰქონდათ. დარღვეული 65 ასეთი მოქალაქე ევროკავშირის სივრცეში ვეღარ შევა. რამდენიმე წლის განმავლობაში გერმანიიდან საქართველოს მოქალაქეების გამოძევების შესახებ სოციალურ ქსელში ინფორმაციას თავად გერმანიაში მცხოვრები ქართველებიც ავრცელებენ. მათი განცხადებით საქართველოს მოქალაქეები, რომლებიც რეადმისიას დაექვემდებარნენ, ჩრდილოეთ რაინის, ვესტფალიისა და ბადენ-ვიურტემბერგში ცხოვრობდნენ. ასეთი არის ინფორმაცია, რომელიც ვრცელდება საქართველოს მოქალაქეების გერმანიიდან გამოძევების თაობაზე. ახლა კი ისევ უბრუნდებით დღის ერთ მთავარ თემას, საზოგადოებრივ მაუწყებელს და ვეტოს, რომლის დაძლევასაც დღეს საქართველოს საპარლამენტო უმრავლესობა გეგმავს საკანონმდებლო ორგანოში, თუმცა ამ დაძლევაში სავარაუდოდ მონაწილეობას არ მიიღებს უმრავლესობის დეპუტატი, ჩვენი სტუმარი ნუკრი, ქანთარია. მოგესალმებით ბატონო ნუკრი, ბატონო რომან, მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმრები. პირველ რიგში ბატონო ნუკრი, უნდა გკითხოთ, თქვენ განაცხადეთ რამდენიმე დღის წინ, როდესაც კონსულტაციები მიმდინარეობდა პარტიის ოფისში ამ თემაზე, რომ საერთოდ არ მიიღებთ მონაწილეობას ამ თემაზე კენჭისყრაში, რადგან გქონდათ თქვენი მოსაზრება, რომელიც არ არის რეალურად გათვალისწინებული. რა პრობლემებს ხედავთ კანონპროექტის იმ ფორმით ამოქმედებაში, რომლის დაძლევასაც დღეს თქვენივე თანაგუნდელები გეგმავენ? მადლობა ჩართვისთვის, ლევან, მოგესალმებით. მე არ მგონია, რომ ეხლა ამით რაღაც დაინგრევა ქვეყანა და დაიხურება რომელიმე კერძო არხი, თუ დაიხურება ის სხვა მიზეზით დაიხურება. ამიტომ ვფიქრობ, რომ დისკუსია საერთოდ არასწორად წარიმართა. იქ გაჩნდა ძირითადად პოლიტიკური მიზნები და პოლიტიკური ინტერესებს შეელია ეს პროცესი. შეცდომა მოხდა დაშვებული ჩვენი მხრიდანაც, რომ ჩათრეულები აღმოჩნდნენ ჩვენი წევრები და აი ამ კატეგორიამდე ავიდა საქმე. აქ იმაში კი არ უნდა ყოფილიყო საუბარი. აქ საუბარი იყო პოზიციაზე და იდეაზე, რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი უნდა ჩაერთოს თუ არა იმ ფერხულში, რასაც ქვია კერძო კომპანიები, თუ ის უნდა იყოს მაღლას, თავისი ნიშის მფლობელი და არა რომელიმესთან ჰქონდეს რაღაც გაჯიბრების სურვილი, არამედ იყოს მაღლა მათზე, იყოს იზრუნოს ეროვნული ცნობიერების სწორედ გაღვივებაზე, თვითყოფადობაზე, გააცოცხლოს ჩვენი ისტორია, ეს თქვი სწორედ ახლა, მაგრამ პროცესმა მიიღო აბსოლუტურად სხვა სახე და მე ამიტომ განვაცხადებდი. ვინ მისცა ბატონო ნუკრი ამ პროცესს სხვა სახე? ვიღებ. თქვენ ახსენეთ, რომ პოლიტიკურ პროცესს ვინ მისცა? ეს იყო პრეზიდენტის მხრიდანაც, ასევე ახლა გამოვათ ალბათ ბატონი გოცირიძე და ის კორიანტელს დააყენებს იმისას, რომ აი როგორ დაიბადა ეს იდეა, სად იყო, როგორ იყო, რომ ეს არის სწორედ რაღაცა კულუარებში დაგეგმილი კანონი არ იცოდნენ და მოყვება ახლა მთელ ამ ძალიან ისე თავისთავად შეიძლება ძალიან წამტაც ზღაპარს, მაგრამ სინამდვილეში არ გვეყო უნარი იმისა, რომ სწორედ როგორც ჩანს დარწმუნება ყოფილიყო, სერიოზული უფრო საქმიანი მსჯელობა წასულიყო, რადგან სწორედ საქმე იმაში წავიდა, რომ პირადმა პოლიტიკურმა გარკვეულმა ინტერესებმა იმძლავრა და ფაქტურად აი ხლა ჩვენ უკვე დავაზიანეთ საერთოდ გარკვეულწილად მედია გარემო, თორემ ის რომ რეკლამა ექნება, არ ექნება ამ შემთხვევაში თუ როგორ იქნება, ეს უფრო სხვა საკითხი იყო. თავარია ამ მარაკაში უნდა გაერიოს თუ არა, აი ამ ლიგაში უნდა შემოვიდეს თუ არა საზოგადოებრივი მაუწყებელი. ჩემის აზრით არ უნდა შემოვიდეს. მას უნდა ქონდეს სწორედ სხვა მაღალი კატეგორიების თვითმიზანი და ზეამოცანა და ის თუ გაეჯიბრება ვინმეს, უნდა გაეჯიბროს მართლაც BBC, ORT და ასე შემდეგ, ხო? აი ეს არის ჩემი პოზიცია ამასთან დაკავშირებით. თუმცა მე ადრე განვაცხადე, ლევან, რომ თუ კი საზოგადოებრივი მაუწყებელი დაგვარწმუნებდა ჩვენ
იმაში, რომ აი ეს საკლია მას იმისათვის, რომ სწორედ გაუტოლდეს აი ზემოთ ჩამოთვლილ ტელეკომპანიებს და საერთაშორისო აი ამ მაღალ ტალღაზე მოექცეს, მაშინ მე ვფიქრობდი, რომ შეიძლება წავიდეთ ჩვენ აი ამ შეღავაზე და ერთი წლით დაუშვათ კანონში ჩავწეროთ, რომ ერთი წლით კი ბატონო, ოღონდ შემდეგ ეს გაკონტროლდეს, იმიტომ რომ იქ არის და ისმის ძალიან ბევრი ეჭვები შესყიდვებთან დაკავშირებით იქნება ეს თუ სტარტაპებთან დაკავშირებით, ამიტომ შემდეგ მეთქი შედგეს, რომ ყველას არავის არ ქონდეს რაღაც ეჭვის საფუძველი, საპარლამენტო საგამოძიებო კომისია, რომელიც ასევე ამ მთლიან პროცესს თუმცა ბატონო ნუკრი, რეალობა გაუწევდა, ხო? რეალობა იყო ასეთი, ყველა მედია მენეჯერი, ყველა მაუწყებლის, მინუს საზოგადოებრივი, ყველა აცხადებდა პარლამენტის თავმჯდომარესთან შეხვედრაზე, რომ ეს დააზიანებს კერძო მაუწყებლების ინტერესს. მათი მთავარი არგუმენტი იყო რა, რომ სარეკლამო ბაზარი, რომლის ზრდაც ვერ ფიქსირდება და მარეგულირებელ კომისიას 2017 წლის მონაცემები არ გამოუქვეყნებია. მეორე, ის რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი იღებს ბიუჯეტიდან უკვე 50 მილიონს და ისედაც ამ ვითარებაში კონკურენტად შემოვიდეს მაუწყებელი, რომელიც პატარა მაუწყებლებისთვის სარეკლამო შემოსავალი არის ერთადერთი საარსებო საშუალება, რამდენად სწორად მიგაჩნიათ ამ შემთხვევაში ხელისუფლების და თქვენივე გუნდის ლიდერებისგან საკმაოდ ხისტი პოზიცია, მათ შორის ჩვენ გვახსოვს დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტის თავმჯდომარის განცხადება. რამ განაპირობა მაშინ ასეთი სიხისტე, როცა ყველა მედია საშუალების მენეჯერი არ გულისხმობს პოლიტიკოსებს, ამბობს რომ ეს იქნება ცუდი მედია გარემოსთვის. როდესაც იცით ტელეკომპანიების აი ასეთი დიდი რაოდენობა ფაქტიურად ყველას აქვს ასეთი შიშები და განცდები, თუნდაც რომ ეს არ იყოს დასაბუთებული და არ უნდა დაარწმუნოს ჩვენ მაშინ რომ ეს ასე არ არის ამაში, ან და როგორმე უნდა შეეცადო იმას რომ მათ ეს განცდა შეუნელდეთ და მინიმუმამდე დაუვიდეთ, ხომ რომ ისინი არ მოექცნენ, მე ეჭვება რომ ეს იყო და ეს მოახდენდა რაღაც ასეთ სასიკვდილო დარტყმებს გააკეთებდა ეს რაღაცა გარკვეულ ჯერ არც ვიცით კიდე რამდენს მიიღებდნენ ამ რეკლამიდან როგორ მიიღებდნენ, მაგრამ ეს იქნებოდა სასიკვდილო დარტყმა, ამისი სიმართლე გითხრათ არ მჯერა, მაგრამ თვითონ იდეა რაც იყო რომ მოდი გაუტოლდეს საზოგადოებრივი მაუწყებელი ახლა კომპანიებს და მათ კი ამისი შიში აქვთ, უკვე თავისთავად მგონია რომ სხვა მიდგომებს საჭიროებდა და არასიხისტეს. დიახ, აი ამას ვკითხულობ, რამ განაპირობა მაშინ თქვენი აზრით, რამ განაპირობა ასეთი სიხისტე? რა არის მიზეზი? ისინი გამოთქვამენ კერძო მაუწყებლები, ვარაუდებს რომ თქვათ ხელისუფლებას არ აქვს ჟანსარი პოზიციები. ალბათ პოლიტიკურმა გამოუცდელობამ, ცხოვრებისეულმა გამოუცდელობამ მათ შესაძლებელია ეს იყო, ახლა ეს მათ გულში არ ვზივარ, მაგრამ თავისთავად პროცესი უნდა წარმართულიყო სხვანაირად. ფიქრობ და არ უნდა ასულიყო აი ესეთ სხვა გაზვიადებულ მაღალ კატეგორიებზე, როცა დადგა უკვე საკითხი, რომ ახლა იმალ ვეტო უნდა დაადოს, ახლა ძალიან შავმნელ ფერებში დახატეს სწორედ ეს პრეზიდენტის ადმინისტრაცია, რომ პირადი ინტერესია, აქეთ მხარეს უკვე ბუნებრივია ჩათრეული აღმოჩნდა უკვე უმრავლესობაც და მედიას და რა, საბოლოოდ რა, ხო? ამიტომ მე ვფიქრობ, რომ როდესაც არის სწორედ რაღაც მედიაზე მსჯელობა, უნდა ვმსჯელოთ მედიაზე სწორედ და კონკრეტული მაგალითებით ალბათ ბატონო ნუკრი მაქსიმალურად ვეცადოთ რომ არ მოხდეს მათი დაზიანება, საერთო გარემოს დაზიანება არ მოხდეს და არ ჩავარდნენ ისინი გარკვეულ რაღაცა განსაცდელში, რადგან მათ ეს ემოციურადაც თუნდაც ემოციურად ხონდათ, იმიტომ რომ გამოხდება ლევან ჩვენ მართლა არ ვიცით, ეხლა ალბათ დაიძლევა ვეტო და ეს გვეცოდინება რაღაც გარკვეული ხნის შემდეგ მართლაც როგორ წარიმართება პროცესი. ამ პროცესს დავაკვირდებით ძალიან აქტიურად დავაკვირდებით, მინდა ამაში დარწმუნებული იყოთ და ამის შემდეგ ალბათ უფრო ნათლად შეგვეძლება ჩვენ ვთქვათ სწორედ რომ მოხდა, ეს აღსრულდა მათი შიშები თუ არ აღსრულდა, ეს ალბათ შემდგომი საკითხია. მე თვითონ იდეაზე მაქვს ისევ საუბარი და ისევ მიმაჩნია ბატონო ნუკრი აუცილებლად არ უნდა ეჯიბრებოდეს თქვენ ტელევიზია. დაგიბრუნდებით აუცილებლად ბატონო ნუკრი, რომან გოცირიძის პოზიცია მოვისმინოთ. პოლიტიკური გამოუცდელობა ახსენა ბატონმა ნუკრიმ, ბატონო რომან, როდესაც ის ამბობდა თუ რა იყო ასეთი ხისტი პოზიციის მიზეზი. თქვენ გისმენთ რამდენიმე წუთის წინ დარბაზში და სხვა განცხადებას აკეთებდით. რეალურად რას მიიღებს ხელისუფლება ამ ვეტოს დაძლევის შედეგად? მოგესალმებით.
ბატონი ნუკრი აქ ბრძანდება? დიახ, ის გვისმენს, თუმცა ჩვენ დებატის ფორმატზე არ ვართ შეთანხმებული და შეიძლება მივმართონ, შეიძლება დებატი არა, ნახევრად ფილოსოფიური შეკითხვით მივმართა, მაგრამ რადგან დებატები არ იგულისხმებოდა, კარგით, მოდით მაშინ აი ამ ნახევრად ფილოსოფიური შეკითხვით მივმართავ საზოგადოებას. იცით ვინ არის ამ კანონის ავტორი? ამ კანონს ყავს ავტორები პარლამენტიდან. მაგრამ ამ პარლამენტარებს ეს კანონი თვალითაც არ უნახავთ. ვიღაცამ დაწერა, მოუტანეს ხელში შეაჩეჩეს და დანიშნეს ისინი კანონს შემოქმედებად. სამდროში ეს კანონი დაიწერა პარლამენტს მიღმა და პარლამენტი გამოდის ახლა რომელიღაც ასე ვთქვათ კულუარებში დაწერილი კანონის დამამტკიცებლად, ანუ ნოტარიუსის როლს ასრულებს. არც ერთ დეპუტატს ამ კანონის მიღება არ უნდა, იმიტომ რომ პარტიამ ქართულმა ოცნებამ მიიღო სერიოზული პოლიტიკური ზიანი. მაგრამ ამ ზიანის გამოსასწორებლად მათ დანიშნეს განსხვავებული აზრის მქონე დეპუტატები და ერთ-ერთი განსხვავებული აზრი წარმოადგენდა ბატონი ნუკრი ქანთარიამ, რომელიც ვითომ აკრიტიკებს კანონს, მაგრამ ხარს უჭერს მის გუნდს. მაგრამ მე მგონია რაღაც მოვყარი ყური რომ საერთოდ ამის წინააღმდეგაც არ აპირებს წასვლას. ალბათ თავს შეიკავებს რომ იმაში კენჭისყრისას რაღაცა ერთი მოწინააღმდეგეც კი არ იყოს. ერთხმად მისცემენ ხმას. ხოლო ის ადამიანები, რომლებიც ვითომ პრინციპულად ამ კანონის მიღებას ეწინააღმდეგებოდნენ, დაიმალებიან. ან შეიძლება სიმბოლურად ერთმა ან ორმა დაუჭიროს მხარი, მაგრამ ეს იქნება 99.9% გაძლეული. ეს კანონი არის მავნე კანონი. მას აქვს რამდენიმე ძალიან სერიოზული ნაკლი. პირველი რომ ეს არის კორუფციული, მეორე რომ ეს კანონი ბატონ რომან, რაში ხედავთ კორუფციის ნიშნებს? კორუფცია სად შეიძლება აქ თქვათ ამოვიკითხოთ? კორუფცია არის ორ ახალ გამოგონებაში. ერთი არის ეგრეთ წოდებული სტარტაპები, იქ წერია რომ საზოგადოებრივ მაუწყებელს ეს თავისი 53 მილიონი აქვს ახლა. ეს ფული შეუძლია მისცეს კომპანიას, რომელიც არის ახლად დაფუძნებული და არის მხოლოდ ქაღალდზე. კანონში პირდაპირ არის მითითებული, რომ 6 თვეზე მეტი ხნის რეგისტრირებული არ უნდა იყოს. თუ რაინდერშიპს რეგისტრირებულია 7 თვის მანძილზე, მაშინ ეს ფული არ მოეცემა. ანუ ვიღაცებისთვის ახლად დარეგისტრირებული ფირმებისათვის რაღაც საქმისთვის მიცემენ ფულს და ამაზე იკლავდნენ თავს. მეორე არის თავად შესყიდვების პროცედურები, როდესაც ჩადებულია სერიოზული ასე ვთქვათ კორუფციული რისკები და მესამე თავად რეკლამა, ვინაიდან საზოგადოებრივ მაუწყებელს როგორც ამბობენ, მიხრიც კი არა აქვს რეკლამის. თუ დაუშვათ რომელიღაც არხზე რეკლამა ღირს წუთი $2000, ისინი მისცემენ $200-დან. თუ რომელიღაც პატარა ტელევიზიებს აქვს $500, ესენი მისცემენ $5 ან 5 ასე ვთქვათ ლარად რეკლამას დოლარებში ითვლიან, ამიტომ ამბობდა პატივისცემ ჩვენს ეროვნულ ვალუტას. მათ არავითარი დაინტერესება არ აქვს, ვინაიდან მათი ბედი არ არის დამოკიდებული კომერციულ შემოსავალზე, ვინაიდან სახელმწიფო მათ აძლევს 53 მილიონს. ამიტომ რეკლამა ნებისმიერი ფასად იქნება განთავსებული მთელ იმ სივრცეში, რომელსაც ისინი ახლა დამატებით ღებულობენ. იგივე დავუშვათ სპონსორობის, რეკლამის, სხვადასხვა დროის სახით სპორტული იქნება თუ გასართობი თუ სხვა სახის პროგრამები. ეს არის პირდაპირი დარტყმა სიტყვის თავისუფლებაზე. ეს არის პირდაპირი ჩაძირვა დამოუკიდებელი ტელევიზიების. მაგრამ თუ ასეთი ცუდია, აი ეს რატო არ ვსვამ ჩეკეთ, თუ ასეთი ცუდია, თუ ეს არავის უნდა და მე გარწმუნებთ, რომ აქ პარლამენტში ვარ და კულუარებში ყველაზე ერთმანეთს ველაპარაკებით. თუ ეს კანონი სერიოზულ პოლიტიკურ ზიანს აყენებს მართლ პარტიას, ვინაიდან ეწინააღმდეგება ყველა მედია საშუალებას. ნუკრი ქანთარია ამბობდა, რომ შეიძლება პოლიტიკური გამოუცდელობის ბრალიაო. იცით რა არის ქართულ ოცნებას ყავს უამრავი ასე ვთქვათ პიარ დაქირავებული პირები და მილიონებს უხდიან იმას აქია უცხოეთში განსაკუთრებით იმისთვის როგორ გააყალბონ არჩევნები და როგორ მოახდინონ ზემოქმედება ადამიანებზე და როგორ გამოიყენონ მედია საშუალებები ადამიანების გონების გამოლაყებისათვის. ამიტომ მათ უნდათ რომ მთელი მედია სივრცე ფაქტობრივად იყოს მმართველი პარტიის ხელში, უნდათ ძლიერი ერთპარტიული საზოგადოებრივი მაუწყებელი დიდი ფინანსური რესურსი
რესურსებით და პირდაპირ ასე ვთქვათ დავალებით მმართველი პარტიის ასე ვთქვათ შეკვეთების შესრულება და გარდა ამისა უნდათ კონკურენტების ჩამოშორება და დასუსტება, დაკნინება. ჩამოშორების ერთ-ერთი გზა არის ეს კანონი, მეორე გზა არის პირდაპირ ზეწოლა, რაც ხდება იბერიაზე, რაც ხდება ტელევიზიაზე, მესამე გზა არის დაშინება ბიზნესის, რომ არ მიიტანონ დამოუკიდებელ ტელევიზიებში რეკლამა და მოახშონ ფინანსურად. საბოლოო ჯამში ეს არის ბრძოლა ძალაუფლების შენარჩუნებისათვის, ბრძოლა საარჩევნო პროცესში კიდევ ერთი უპირატესობის მოპოვებისათვის, ეს არის ბრძოლა ადამიანთა გონების მანიპულირებისათვის. ეს არის მიზანი. ხოლო როდესაც დეპუტატმა არ იცის კანონი სად დაიწერა და იძულებულია რომ ეს გააკეთოს, მაშინ იძულების ერთადერთი ფორმა ეს არსებობს მათზე ზემდგომი. ვინ დგას დღეს პარლამენტზე მაღლა, ვინ დგას დღეს მთავრობაზე მაღლა? დგას ის, ვინც მართავს ქვეყანას, მართავს ოლიგარქიული არაფორმალური წესებით. ეს არის ბატონი ბიძინა ივანიშვილი. ბატონ რომან, ნუკრი ქანთარიას მივცეთ საშუალება რომ უპასუხოს თქვენს განცხადებებს და შემდეგ უკვე დაგიბრუნდებით აუცილებლად. ბატონ ნუკრი, ვისმენთ განცხადებას, რომ ეს არის ხელისუფლების სურვილი, რომ მან სხვადასხვა მექანიზმებით და საშუალებებით პრობლემები შეუქმნას დამოუკიდებელ მაუწყებლებს. არის თუ არა, აქვს თუ არა თქვენთვის პირადად ამ არგუმენტს არსებობის საფუძველი, რადგან თქვათ, ერთ შემთხვევაში არიან მედია მენეჯერები ყველა მინუს საზოგადოებრივი მაუწყებელი კიდევ ერთხელ ვაზუსტებ, რომლებიც ამბობენ, რომ არა ეს პრობლემა შეუქმნის კანონ პროექტის ამ ფორმით ამოქმედება, გუნდის შიგნით არიან წევრები, რომლებიც არ უჭერთ მხარს ამ ფორმით ამოქმედებას. მაშინ რა მიზანი აქვს ასეთი? კიდევ იქამდე მივდივართ, თქვენ ახსენეთ პოლიტიკური გამოუცდელობა, თუმცა სხვას მიღმა ვერაფერს ვერ ხედავთ? არა, პოლიტიკური არა, მე როდესაც თქვი პოლიტიკური გამოუცდელობა, მე სიხისტესთან დაკავშირებით თქვი და არა პოზიციასთან დაკავშირებით, ასე რომ არ მინდა რომ სხვანაირად იქნას დაგებული. არა, მეც ასე ამ კონტექსტში რა თქვენ ახსენეთ, სიხისტესთან და არა პოზიციასთან. აქ პოზიცია, რომელიც ჩვენი კოლეგები, ვისაც მიაჩნია, რომ სწორედ ეს არის პოზიცია და ის არის სწორედ გამიზნული იმისკენ, რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი ავიდეს სხვა სიმაღლეზე და ასევე არაფერი და ესეთი საფრთხე არ ემუქრება კერძო მაუწყებლობებს, ეს ერთი პოზიცია ამეთქი. რაც შეეხება ახლა ბატონი გოცირიძე, რომელიც დეტექტიურ ჟანრში ყვება, როგორ ჭუჭრუტანიდან თუ ჩინმაჩინის ქუდით, როგორ აღმოაჩინა შემოგდებული კანონი, რომლის ავტორები არ იცოდნენ და ვიღაცებმა ნახეს და ასე შემდეგ წავიდა სწორედ ამ გაზრახვით და ახლა მივიდა ისე ვიქამდე რომ აღერა ახლა ბიძინა ივანიშვილმა დაწერა თურმე ეს კანონი, ნუ მე ურჩევდი რომ ტატუ გაიკეთოს ბიძინა ივანიშვილის და უკვე ლაპარაკის მაგრად აჩვენოს ხოლმე. ხო უკვე გადადის ეს ყველაფერი აბსოლუტურად სხვა სიმწყეში და ამას ვამბობდი სწორედ რომ ვიწრო პარტიული ფანჯრიდან ლაპარაკობს ახლა სწორედ ბატონი გოცირიძე და მე ვსაუბრობ არა ამ შემთხვევაში არა ვიწრო პარტიული ინტერესებიდან, არამედ საერთოდ ზოგადად მედია ინტერესებიდან. მადლობა ქართული ოცნების წევრი ნუკრი ქანთარია პასუხობდა დღის ამბების შეკითხვებს. ბატონ რომან, ისევ თქვენ დაგიბრუნდებით. თქვენი თანამოაზრეები ამ საკითხში აცხადებენ, რომ ხელისუფლებას ამისთვის მოუწევს პოლიტიკური ფასის გადახდა. ხედავთ თუ არა, თქვათ, მართველი გუნდიდან ამ რისკის გააზრებას? როდესაც არ არსებობს საქართველოში არც ერთი არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელსაც მოწონს ეს კანონი. გააკეთეს სპეციალური განცხადება, არ მოსწონს არც ერთ მედია საშუალებას. ისე ვიმეორებ, ვის უნდა დღეს ტელევიზიების გადამტერება, როდესაც ტელევიზიების მეშვეობით ხდება ყველა, ასე ვთქვათ, პარტიისა თუ საზოგადოებრივად მნიშვნელოვანი აზრის მიტანა ამ მომხრეებთან. რატომ ხდება, რომ ესე ყველა გაგაბრაზეს, თქვენც გაბრაზებული ხართ ერთი კვირის წინ თქვენ ტელევიზიას რაღაცა მეპატრონის ქონებას ართმევდნენ და მანამდე კიდე რაღაც სხვა რამე ხდებოდა. კი, მაგრამ რატომ მიდის ასე რისკზე ხელისუფლება, რატომ უწევს დიდი პოლიტიკური ხარკის გადახდა? ალბათ იმიტომ, რომ ეს გაცილებით უფრო მნიშვნელოვნად მიაჩნიათ ეს ამ კანონის მიღება, ვიდრე ის დანაკარგები, რომელთაც ისინი ამ პროცესში განიცდიან. თქვენ ექსპერტსაც კი ვერ მოძებნით, აი ამოდენა ფული აქვთ პარტიას. ერთი 1000 ლარი მიეცა და რომელიღაცას ექსპერტი დაეწერათ იმაზე და ეთქვა ამ ექსპერტს, რომ აი რა კარგია ეს კანონი. ქართული ოცნების დეპუტაციის გარდა ამ კანონის შემქები საქართველოში არ არის. მადლობა ბატონო რომან. როდესაც ყველა ამბობს და დავამთავრო, როდესაც ყველა ამბობს, რომ ეს კანონი არ ვარ გადა. დღეს ამ ვეტოს დაძლევენ და ამ კანონს ძალით გაათრევენ.
ამას აქვს ერთადერთი მიზანი. ეს არის პოლიტიკური манипуლირების ინსტრუმენტის გაძლიერება. ხოლო ბატონი ნუკრი დანიშნეს განსხვავებული აზრის მღაღადებლად, იღაღა და წავიდა და მე მგონი ახლა მხარსაც დაუჭერს კანონს. მადლობა საქართველოს პარლამენტის წევრი ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან რომან გოცირიძე პასუხობდა დღის ამბების შეკითხვებს. ჩვენს ეთერში ახლა რეკლამის დროა, რეკლამის შემდეგ კი ისევ უკვე გავაგრძელებთ პარლამენტში მიმდინარე მოვლენებზე. საუბარს ამ წუთებში საკანონმდებლო ორგანოში მსჯელობენ საზოგადოებრივ მაუწყებელთან დაკავშირებით პრეზიდენტის ვეტოს დაძლევაზე. უმრავლესობის წევრები აანონსებენ, რომ დღეს ვეტო დაძლეული იქნება. რეკლამის შემდეგ უკვე გავაგრძელებთ საუბარს პრეზიდენტის ადმინისტრაციის უფროსთან და ევროპული საქართველოს წარმომადგენელი სერგი კაპანაძე იქნებიან ჩვენი სტუმრები. დღის ამბები 4 საათზე რეკლამის შემდეგ ისევ პირდაპირ ეთერში აგრძელებს მუშაობას. ამ წუთებში საქართველოს პარლამენტში დეპუტატები პრეზიდენტის ვეტოზე მსჯელობენ, რომელიც საზოგადოებრივი მაუწყებლის შესახებ კანონპროექტის ამოქმედებას ეხება. როგორც ქართული ოცნების უმრავლესობის წევრები აანონსებენ, დღეს დაძლეული იქნება სავარაუდოდ პრეზიდენტის ვეტო ამ კანონთან დაკავშირებით. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ ის განცხადებები, რომელსაც პლენარულ სხდომაზე პრეზიდენტის საპარლამენტო მდივანი და ოპოზიციისა და უმრავლესობის წარმომადგენლები აკეთებდნენ და ამის შემდეგ უკვე ჩვენ პირდაპირ ეთერში გავაგრძელებთ პრეზიდენტის ადმინისტრაციის უფროსთან საუბარს და ასევე იქნება ჩვენი სტუმარი სერგი კაპანაძე ევროპული საქართველოსთან. მანამდე კი მოვისმინოთ განცხადებები. გიორგი აბაშიშვილი იქნება ჩვენი პირველი სტუმარი, განცხადებებს უკვე შემდეგ მოვისმენთ. მოგესალმებით ბატონო გიორგი. საკმაოდ მწვავე იყვნენ უმრავლესობის წარმომადგენლები პრეზიდენტის მიერ გაკეთებულ შეფასებაზე, როდესაც მან თქვა, რომ საზოგადოებრივ მაუწყებელზე საუბრისას, რომ ქართული ოცნების საფირმო ნიშნად იქცა სახელმწიფო ინსტიტუტების ერთგვარი რაღაც გაუფასურება. რას უპასუხებთ? მათ ზოგმა ამოიკითხა, რომ ამ ყველაფრის მიღმა უკვე საპრეზიდენტო კამპანიის, საპრეზიდენტო არჩევნების წინ კამპანია ქონდა გიორგი მარგველაშვილს დაწყებული, ზოგმა ეს მარგინალი პოლიტიკოსიც კი უწოდა მას. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ აბსოლუტურად ზუსტი შეფასებაა, ვის რა გაუკვირდა. ერთი ესეთი ანდაზა ხომ არის ქურდს, რომ ქუდი ეწვის. და შესაბამისად ახლა ვინც რას აკეთებს იმის შესახებ, რომ იუთითებ, ცხადია, რომ რეაქცია არის ხოლმე მძაფრი. ეს ის დეპუტატები არ არიან, კაცო, სულ რამდენიმე წლის წინ, როდესაც ეროვნული ბანკი გაყვეს ორად, ხო? რა თქმა უნდა, მათი საფირმო ნიშანია, რომ ეს გააკეთონ. ესენი ხო ის დეპუტატები არიან, რომლებმაც უშუალოდ საბჭოს გაუქმებას დაუჭირეს ხარ. ესენი ხო ის დეპუტატები არიან, რომლებიც პრეზიდენტის ინსტიტუტის მუდმივ, ასე ვთქვათ, შეკვეცაზე, შემცირებაზე, გაქრობაზე ფიქრობენ, მოდი პირდაპირ ვთქვათ. ხომ გაქრობაზე ფიქრობენ მთელი ამ პერიოდის განმავლობაში. ხომ ესენი ხო ეს ხალხია და ხა ბუნებრივია რა გასაკვირია, როდესაც პრეზიდენტმა მარგველაშვილმა მათ მართებულად მიუთიტა. თუმცა ნახეთ თავდასხმა გუშინაც, დღესაც პრეზიდენტ მარგველაშვილზე აბსოლუტურად უარგუმენტო, ესე იგი მორიგი კასკადი მთელი თავდასხმის, მათ შორის ხო ნახსენები იყო საპრეზიდენტო კამპანია. რა არის ახლა აქ პრობლემა? მთავარი პრობლემა არის ის, რომ პატივცემულ უმრავლესობას არ ჰყავს, ასე ვთქვათ, საპრეზიდენტო კანდიდატი და ის ძალიან ნერვიულობს, ასე ვთქვათ, მარგველაშვილის აქტიურობაზე და შესაბამისად ეჩვენება, რომ რაღაცა ისეთი ხდება, სადაც ის ამ პროცესში ვერ არის. სინამდვილეში ალბათ ლოგიკურია, რომ არ ყავს საპრეზიდენტო კანდიდატი. მე ვფიქრობ, რომ ვერც ეყოლება საპრეზიდენტო კანდიდატი, გამომდინარე იქიდან, რომ ეს არის ის პოლიტიკური გუნდი, რომელიც პრეზიდენტის ინსტიტუტს ებრძვის ხელისუფლებაში მოსვლის პირველივე მომენტიდან. ებრძვის, ასე ვთქვათ, მუდმივად პრეზიდენტის ინსტიტუტს. შესაბამისად, ცხადია, რომ პოლიტიკური გუნდი, რომელიც პრეზიდენტის ინსტიტუტს მუდმივად ებრძვის, არ შეიძლება და ვერ შეიძლება ყავდეს, ასე ვთქვათ, საპრეზიდენტო კანდიდატი. რა უნდა თქოს იმ საპრეზიდენტო კანდიდატმა, მე ვინა ვარ? ერთ-ერთი მორიგი ადამიანი, ვინც უნდა გავაგრძელო ბრძოლა, ვთქვათ, პრეზიდენტის რანგში ჩემ თავთან? აბსოლუტურად ალოგიკურია, ვთქვათ, ამ შემთხვევაში საპრეზიდენტო კანდიდატი ყავდეს და ცხადია ნერვიულობს. მაგრამ კიდე საინტერესო რა არის, იცით, ესე იგი, განსაკუთრებით ნერვიულობა იმატებს ხოლმე მაშინ, როდესაც პრეზიდენტ მარგველაშვილი ხვდება ხოლმე საზოგადოების წარმომადგენლებს. როგორც ეს გუშინ იყო თელავში სტუდენტებთან, რატომ ნერვიულობს ამაზე ხელისუფლება წარმომადგენლებთან? ხო, აი ეს, აი ნახეთ რა საინტერესოა, ესე იგი, ხელისუფლებას მოსახლეობასთან შეხვედრა
გონია რომ მხოლოდ საარჩევნო კამპანიის პერიოდში უნდა მოხდეს. ანუ ესენი არიან პოლიტიკოსები, რომლებიც ასე ვთქვათ, ვინც ნერვიულობენ, რომლებიც ცხოვრობენ არჩევნებიდან არჩევნებამდე. ანუ არჩევნების წინ შეხვდებიან მოსახლეობას, რაღაცას დაპირდებიან, მე რა თქმა უნდა ამას არ აასრულებენ და შემდგომ არჩევნებზე ისევ ახრიდან მიდიან და პირდებიან. მე შეგახსენებთ, რომ პრეზიდენტ მარგველაშვილი დადის მთელი ამ პერიოდის განმავლობაში, მთელი აი ბოლოს ამ წლის განმავლობაში რეგულარულად ხვდება თბილისში, საქართველოს რეგიონებში მოსახლეობას მოგეხსენებათ, რომ დიახ, ესეც ერთ-ერთი კამპანია, მაგრამ ჩვენ გქონდა კამპანია, რომელიც შეეხებოდა არჩევნებზე მოქალაქეების მიცვლის მოწოდებას, ჩვენ გქონდა კამპანია, რომელიც შეეხებოდა კონსტიტუციას და დიახ, ჩვენ ახლა გვაქვს კამპანია, რომელიც შეეხება დამოუკიდებლობიდან თავისუფლებისკენ სწრაფვას, ჩვენს ასე ვთქვათ 100 წლიან დამოუკიდებლობას ეძღვნება. ეს კამპანია ასევე გვაქვს უამრავი შეხვედრები, კვირას მაგალითად გვაქვს ზუსტად ისეთი ანალოგიური შეხვედრები, როგორც ეს გქონდა თელავში, გორში გვექნება კვირას შეხვედრები, შემდგომ ბოლნისში, ასე შემდეგ, საქართველოს ყველა ქალაქს მოვიდით, კიდევ ერთხელ. უნარულობენ პატივცემულები, თუ შეუძლიათ კანდიდატის დასახელება, დაასახელონ კანდიდატი. კიდევ ერთხელ მგონია, რომ შეუძლებელია მართლმა პოლიტიკურმა გუნდმა კანდიდატი დაასახელოს, მაგრამ რაც არის ეს არის. ახლა რაც შეეხება ვეტოს ნაწილს, ვეტოზე სანამ ვისაუბრებდით, ბატონ გიორგი, უნდა გითხოთ, როდის მიიღებს პრეზიდენტი მარგველაშვილი გადაწყვეტილებას იქნება თუ არა ის კანდიდატი 2018 წლის ოქტომბერში? ეს პრეზიდენტ მარგველაშვილთან არის ეს კითხვა და ამის შესახებ მე ვერ გიპასუხებ. აი მე რა ჩემეძლო ასე თქვა, ჩემი შეფასებები გინდათ ნებავთ მარგველაშვილის პრეზიდენტ მარგველაშვილის მოქმედებაზე. რა შეეხება ვეტოს? მოქმედებებზე აგერ აქ არის. რა შეეხება ვეტოს? შეეხება საინტერესო რა არის, მას შემდეგ დიახ, ვეტოზე ვსაუბრობ. მას შემდგომ რაც პრეზიდენტის მოტივირებული შენიშვნები, ეგრეთ წოდებული ვეტო გადაგზავნილი იქნა საქართველოს პრეზიდენტის ადმინისტრაციიდან საქართველოს პარლამენტში, იმ პერიოდად მოყოლებული ჩვენ ველოდებოდით, რომ მოხდებოდა შინაარსობრივი მსჯელობა ჩვენსა და მათ შორის პარლამენტის წევრებს შორის რაღაც შეხვედრა, დისკუსია, კვალიფიციური დისკუსია შედგებოდა ამ მოტივირებული შენიშვნების გარშემო. მაგრამ დავაკვირდეთ მთელი ამ პერიოდის განმავლობაში, რაც მოტივირებული შენიშვნები იქნა გაგზავნილი საქართველოს პარლამენტში. უმრავლესობის წევრები შესაშური ერთიანობით ამხნევებდნენ ერთმანეთს, მათ შორის ასე ვთქვათ, ცოტა გულგატეხილებს, ისეთი ასე ვთქვათ, უფრო ფერზე მყოფი უმრავლესობის წევრები, რომ იცით რა ვქნათ ახლა, რომ აი ვეტო უნდა დავწლიოთ, თუმცა შინაარსობრივად კი არა. შინაარსობრივი ნაწილი კი არ გვაწუხებს. იმიტომ უნდა დავძლიოთ, რომ ეს არის ასე ვთქვათ, პრეზიდენტის მოტივირებული შენიშვნები. პრეზიდენტმა დაადო ამას ვეტო, აი იმიტომ რომ პრეზიდენტმა დაადო, მე რა რომ კარგია შიგნით რაც წერია, მაინც უნდა იქნას დაძლეული. მოგეხსენებათ, განსხვავებული აზრი იყო უმრავლესობის წევრებს შორის. გადააფიქრებინეს, მხოლოდ იმიტომ, უკან წააღებინეს განსხვავებული აზრის მქონეებს საკუთარი სიტყვები, მხოლოდ იმიტომ, რომ პრეზიდენტ მარგველაშვილის ვეტო დაძლეული იყო, თვით მიზანი იყო. ვეტოს თუმცა ბატონო გიორგი, მათ შორის უმრავლესობის ის წევრებიც მაგალითად კაკულია, რომელიც დაფიქსირებდა ვთქვათ ამ კანონპროექტის მიმართ წინააღმდეგობას და საუბრობდა მის ნეგატიურ მხარეებზე, ამბობდა რომ პრეზიდენტის მიერ გადმოგზავნილი ვეტო იქ არ იყო ვეტოში კარგად განმარტებები და საფუძვლიანად გაკეთებული. ასევე პარლამენტის თავმჯდომარე მედია მენეჯერებთან შეხვედრაზე დოკუმენტის სახითაც კი ასე ვთქვათ გამოიყენა და თქვა რომ აი სულ რაღაც გაურკვეველი პუნქტები, რომელიც რეალურ წარმოდგენას ვერ შეუქმნის ადამიანს, მით უმეტეს პარლამენტის წევრს თუ რას გულისხმობს პრეზიდენტი ამ შემთხვევაში საფუძვლად, როდესაც იყენებდა ვეტოს უფლებას. ეხლა პარლამენტის თავმჯდომარეს რო გაეგო პრეზიდენტის მოტივირებულ შენიშვნებში რა წერია, ეს სიმართლე გითხრათ პირიქით გამიკვირდებოდა ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ უბრალოდ შეუძლებლად გონია ვთქვათ ეს ფაქტი, ესევე შეეხებოდა ვთქვათ ეს კონსტიტუციას და ასე შემდეგ, მაგრამ აქ თავარი რა არის, რომ ჩვენ დავინახეთ ერთი ასე ვთქვათ პლუსი რაც აქვს ამ ყველაფერს, ხო ყოველთვის ამბობენ ხოლმე რომ ქართველებს გაერთიანება გვიჭირს, მაგრამ აი უმრავლესობა ისე ერთიანდება ხოლმე, ასე ვთქვათ, პრეზიდენტის ვეტოს დროს შესაშური თითქოს და ბრძოლის ველზე მიდიოდნენ, ისე ემზადებოდნენ განსაკუთრებით ბოლო კვირას. თითქოს რაღაცა უნდა დაეპყროთ, და სინამდვილეში ამზადებდნენ კიდევ ერთ გადამწყვეტ ბრძოლას მარგველაშვილის წინააღმდეგ და კარგია, რა ვიცი, პრეზიდენტი თუ არის, ასე ვთქვათ, მთავარი მოტივატორი ამასე თქვა საკმაოდ ესეთი ეკლექტური უმრავლესობის გამაერთიანებელი, ეს არის რაღაცა პოზიტივი, როგორც ჩანს ქართული ოცნებისთვის რაღაც საქმეს აკეთებს მარგველაშვილი, იმიტომ რომ ანუ ამაშიც რაღაც პოზიტივს ხედავს პრეზიდენტის ადმინისტრაცია. კონსული არ იქნება.
მადლობა პრეზიდენტის ადმინისტრაციის უფროსი გიორგი აბაშიშვილი პასუხობდა დღის ამბების შეკითხვებს. ჩვენი შემდეგი სტუმარი არის უკვე ევროპული საქართველოს ერთ-ერთი ლიდერი სერგი კაპანაძე. მოგესალმებით. ბატონო სერგი, ის განცხადებები და არგუმენტები, რომელსაც ვისმენდით დღეს უკვე პარლამენტის დარბაზში, რამდენად არის ახლოს უმრავლესობა იმის გააზრებასთან, თუ თქვათ რა პრობლემები შეიძლება შექმნას ამ კანონ პროექტზე ვეტოს დაძლევა? არანაირი არგუმენტი სამწუხაროდ ჩვენ დარბაზში არ მოგვისმენია, ჩვენ ვისმენთ უმრავლესობის მხრიდან რაღაც ჯიქურ დამოკიდებულებას, რომ ისინი უბრალოდ აპირებენ ძალის დემონსტრირებას, მორიგჯერ შეუძლიათ და გაუდით, აი ამ პრინციპით მოქმედებენ, თორე არანაირი არგუმენტი მათ არ გააჩნიათ. კონკრეტული პრობლემები იქნა წარმოდგენილი პრეზიდენტის ადმინისტრაციის მიერ, კონკრეტულ პრობლემებზე იყო საუბარი ევროპული საქართველოს მხრიდან ჩვენს გამოსვლებში და არც ერთ ამ კონკრეტულ კითხვაზე და პრობლემაზე, რომელიც ჩვენ დავსვით, არანაირი პასუხი არ მიგვიღია, არც ახლა და არც დისკუსიების დროს, რომელიც ამ განხილვებს წინ უსწრებდა. უფრო მეტი ჩვენ ვნახეთ, როგორც ცდილობენ ქართული ოცნების წარმომადგენლები ფაქტების დამახინჯებას, მაგალითად სარეკლამო ბაზარზე, რომელიც არ არის მზარდი, ამტკიცებენ, რომ ეს ბაზარი არის მზარდი. მაგალითად, სტარტაპების დაფინანსებაზე, რომელიც ცალსახად აჩვენებს, რომ შექმნის კორუფციულ ფონდს და იქნება სერიოზული პრობლემა, იმიტომ რომ გადასახადის გადამხდელების ფული დაიხარჯება უაზრო გამოუცდელ პროექტებში. ამას ამბობენ, რომ ხარს დაუჭერენ, იმიტომ რომ ეს ამბობენ, რომ სადღაც არის ეგეთი კარგი პრაქტიკა. ამტკიცებენ იმას, რომ არ შეუქმნის პრობლემას მედია პლურალიზმს და ბაზარს, მაშინ როდესაც უკლებლივ ყველა მედია საშუალება, უკლებლივ ყველა, მათ შორის უკლებლივ ყველა რეგიონული მედია საშუალება ამტკიცებს საპირისპიროს. ანუ დაახლოებით დამოკიდებულება გვაქვს, რომ ძალა აქვს და ჭკუას არ ატანენ, უბრალოდ ცდილობენ ამ ძალის დემონსტრირებას. აი ამას უსმენ ჩვენ დღეს მთელი დღის განმავლობაში პარლამენტის შენობაში. ძალიან სამწუხარო არის ეს, იმიტომ რომ კიდევ პრეზიდენტი ამ შემთხვევაში იყო ერთ-ერთი ფაქტორი, რის გამოც თქვენ ახსენეთ სიტყვა ჯიქურ პოზიციას ვისმენთ უმრავლესობის წევრის მისგან, რის გამოც აი ესეთ განცხადებებს ვისმენთ, ხომ არ იყო ამის ერთ-ერთი მოტივატორი, ვთქვათ, საქართველოს პრეზიდენტი, რომელმაც დაადო ვეტო და დააფიქსირა განსხვავებული მოსაზრება ამ კანონ პროექტზე. ისიც რა, თქვენ იცით, რომ არც მე პირადად არც ევროპული საქართველოს დიდი ფანი საქართველოს პრეზიდენტი არ არის, მაგრამ ეს შემთხვევაა, როდესაც პოზიცია, რომელიც პრეზიდენტმა და მისმა ადმინისტრაციამ წარმოადგინა, სრულად მისაღები პოზიციაა, საღი აზრიდან გამომდინარე პოზიციაა, არანაცვლიშვილმა ისაუბრა პრობლემებზე, მათ შორის პოტენციურ კორუფციასთან დაკავშირებით, შეზღუდვების კანონის მიღმა საზმაოს დარჩენასთან დაკავშირებით, რა კონკრეტული პრობლემები წარმოიშობა, ისაუბრა იმ პრობლემებზე, რომელიც შეექმნება მედია პლურალიზმს და სხვა მედია საშუალებებს, მათ შორის რეგიონებში. ეს არ არის არგუმენტები, რომელიც პრეზიდენტმა მოიგონა, ეს არის არგუმენტები, რომელსაც ყველა იზიარებს. ეს არის არგუმენტები, რომელიც ევროპულ საქართველოს გააჩნია ამ ბოლო თვეების განმავლობაში და ყველგან ვიმეორებთ და ვცდილობთ დავასაბუთოთ, რომ ეს არის მთავარი პრობლემა. ეს არის არგუმენტები, რომელიც მედია საშუალებებმა გაიზიარეს და ღიად რამდენჯერმე შეხვედრაზე უთხრეს პარლამენტის თავმჯდომარეს, მაგრამ აქ ყველანაირი საღი აზრი, როგორც ჩანს, დაკარგულია და უბრალოდ ცდილობენ ქართული ოცნების წარმომადგენლები თავისი ძალა აჩვენონ. თუ ეს მათ გააკეთეს, იქნება მორიგი სამწუხარო ნაბიჯი იმ ჯაჭვში, აი ამ სამწუხარო სამარცხვინო გადაწყვეტილებების, რომლებიც მათ ბოლო პერიოდში მიიღებს. საბოლოო ჯამში შედეგად მივიღებთ იმას, რომ ერთი ადამიანის ხუშტური თუ პოზიცია, ვიცით, ყველა გვიზიარის საუბარი იქნება დაკმაყოფილებული და საბოლოო ჯამში ზიანი მიადგება ისევ და ისევ ქართულ მედია პლურალიზმს და ეს ხდება კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა იმის ფონზე, როდესაც ვხედავთ გადამოკიდებულება იყო და გრძელდება რუსთავიორის მიმართ, გადამოკიდებულება არის მათ შორის Pirvelis თუ იბერიის მიმართ, როგორი დამოკიდებულება იყო წლების განმავლობაში საზმაოსთან მიმართებაში, ეხლა ეს ბოლო ეტაპია უბრალოდ საზმაოსთან დაკავშირებული პოლიტიკა, ყველა კარგად ნახეთ, როგორ მოსპეს საზმაოს დამოუკიდებლობა, როდესაც პარალელური ბორდი შექმნეს საქართველოს სასამართლოს გადაწყვეტილების გარღვევით, როგორ გაუშვეს საზმაოდან ჟურნალისტები, რომლებიც ქმნიდნენ ხარისხიან პროდუქტს, როგორ შემცირდა შედეგად საზმაოს რეიტინგი, როგორ გააუქმეს პიკი, რომელიც მიბმული იყო საზმაოზე. ჩვენ ბოლო კვირების განმავლობაში ვნახეთ უპრეცედენტო რაღაცა, როდესაც საზმაო დაუპირისპირდა ჟურნალისტიკური ეთიკის ქარტიას. ანუ ანეკდოტური სიტუაცია არის. საზოგადოებრივი მაუწყებელი, რომელიც ჩვენი ჯიბიდან იღებს დაფინანსებას, პირდაპირ ღიად უპირისპირდება ჟურნალისტური ქარტიის პრინციპებს და ამას აკეთებს ყველანაირი დამალვის, ყველანაირი მიკიბ-მოკიბის გარეშე პირდაპირ. ჩვენ ვნახეთ როგორ მოხდა GDS-იზაცია, არა მარტო აპარატურის გადმოტანით, არამედ კონკრეტული ადამიანების მოსვლით, რომელსაც პირდაპირ დაუმორჩილეს ეს ევროპული საქართველოს ვიღებთ სამწუხაროდ
ვიღებთ სახელმწიფო ტელევიზიას და საზოგადოებრივი მაუწყებლისა. მადლობა ევროპული საქართველოს ერთ-ერთი ლიდერი სერგი კაპანაძე იყო დღის ამბების სტუმარი და ჯერჯერობით საქართველოს პარლამენტში არ დაწყებულა კენჭისყრის პროცედურა ვეტოს დაძლევასთან დაკავშირებით და ჩვენ სანამ დაგემშვიდობებით გვინდა კიდევ ერთხელ შემოგთავაზოთ განცხადებები რომელიც დარბაზში გაკეთდა საზოგადოებრივი მაუწყებლის თემაზე. აქ საკითხი დგას ასე და ესეც იყო მთავარი არგუმენტი რის გამოც ჩვენ არ დაუჭირებთ ხარი შემოთავაზე უცვლელობას იმიტომ რომ არსებობს სპეციალური დირექტივა რომელიც ევროკავშირის რომელიც საგამონაკლისო წესებს ადგენს და ჩვენ ვამბობთ რომ ის ჩანაწერი რომელიც გაკეთდა კანონპროექტში არის შესაბამისობაში ევროკავშირის იმ დირექტივასთან სადაც გინდება ეს საგამონაკლისო წესი და აღნიშნული კანონპროექტის საგამონაკლისო თემები შესაბამისობაში არის იმასთან ეხლა აქ რა არის გაუგებარი მართალი გითხრათ მე ნამდვილად არ მესმის ნუ შეგვიძლია ამაზე ვიმსჯელოთ მაგრამ ეს იყო მიზეზი იმისა რის გამო ჩვენ ვეტოს არ დაუჭირებთ ხარ როდესაც ჩვენ საუბრობთ საზოგადოებრივ ტელევიზიაზე რომელსაც ჩვენ უпростоრად ჩვენ არა ხალხის ჯიბიდან ამოღებული ფულით ვაფინანსებთ 50 მილიონი თუ მეტი წელიწადში ის რომ საზოგადოებას არ მიაჩნია რომ ეს ფული სწორედ ნაწილდება არის უკვე გაცხადებული იმით რომ ამ ტელევიზიას სამწუხაროდ მაყურებელი არ ყავს წარმოდგენილი ცვლილებების ავტორებს ყველა მედია საშუალების წარმომადგენელი უმტკიცებდა, უსაბუთებდა არგუმენტირებულად, რომ ეს ცვლილებები გამოიწვევს ბაზარზე ჯანსაღი კონკურენციის პირობების დარღვევას. როდესაც საზოგადოებრივ მაუწყებელს აქვს საბიუჯეტო დაფინანსება და პლუს მას ეძლევა კიდევ საშუალება შევიდეს სარეკლამო ბაზარზე და მოიპოვოს კომერციული რეკლამა და განათავსოს მის ეთერში, ეს არღვევს მთლიანად არღვევს ბალანს სარეკლამო ბაზარზე, ეს არღვევს სათანადო კონკურენციის პირობებს, აბსოლუტურად მყარდება დიქტატურა, ასე ვთქვათ, და სხვა არხებს განვითარების საშუალება ესპობათ. აქ რამე გაუგებარი არის, რომელიმე თქვენთაგანისთვის? ვისთვის არის ხელი აიწიეთ, ვის არ ესმის, რომ თუ ფულს ართმევ ხალხს, მაშინ არ უნდა ავიწროებდე იმათ, ვინც ფულს ხალხს არ ართმევს და თვითონ შეულობს. ეს რამე აქ პოლიტიკური წყალგამყოფები და ქართული ოცნების მომხრე ვინ არის და ვინ ლაპარაკობს 9 წელზე ეს ჭირდება თუ უბრალოდ ელემენტარულ საღაზრზეა ლაპარაკი. მეტი არაფერზე. თქვენ ეხლა არა მარტო იმას ანგრევთ და ავიწროებთ კერძო ბიზნესს, ჩვეულებრივად კონკურენციაში კიდევ უფრო ღრმად შედის ბევრად, ხო? იმიტომ რომ შეზღუდვები ეხსნება. მიუხედავად იმისა, რომ იღებს ყველას ფულს, მათ შორის ამ კერძო ტელევიზიების მშრომელი ხალხის, მათი მეპატრონეების, მათი მაყურებლების ფულს. ამას ხო აკეთებთ? მეორე კონცეფციასაც საზოგადოებრივ მაუწყებლის რომ რეკლამაზე დამოკიდებული არ უნდა იყოს, არ უნდა უფურებდეს ბაზარს. ეგეც არასწორად გაიგეთ, ის კი არ არის საზოგადოებრივ მაუწყებელს რეიტინგი არ უნდა ქონდეს, რა თქმა უნდა, სასურველია რომ ქონდეს და ხალხი უყურებდეს. ოღონდ იდეა მდგომარეობს იმაში, რომ არ იყოს დამოკიდებული იმაზე რეკლამას როდის მოუტანენ. თქვენ ხა აბრულებთ სახელმწიფო ტელევიზიას, მეტი არაფერს. და მე ნუ აღშფოთებით, იმიტომ რომ კითხვა ჩდება, რა შეიძლება იყოს თქვენი мотиваცია? და დღის ამბების ბოლოს უკვე ხანძარი არის ამ წუთებში ერისთავის ქუჩაზე ყოფილი კიროვის ქარხნის ტერიტორიაზე. თქვენ ახლა პირდაპირ ეთერში ადევნებთ თვალს კადრს თუ რა ხდება ადგილზე. ეს პრაიმ ტაიმი გადასცემს ამ პროცესს პირდაპირ ეთერში სპეციალური სტრიმის საშუალებით. საკმაოდ დიდი დაკვამლიანება შეიმჩნევა, თუმცა ჯერჯერობით უცნობია ხანძრის მასშტაბი და კონკრეტულად რომელ საწყობს ან რა შენობას გაუჩნდა ცეცხლი ეს ტერიტორია, სადაც ახლა ხანძარი მძვინვარებს არის დიდუბაში ერისთავის ქუჩაზე ყოფილი კიროვის ქარხნის ტერიტორია. ადგილზე მობილიზებული არიან საგანგებო სიტუაციების სამსახურის თანამშრომლები, ისინი ცდილობენ ხანძრის ლოკალიზებას, თუმცა ჯერჯერობით არ არსებობს ზუსტი ინფორმაცია თუ რა იწვის. ამ ყოფილი კიროვის ქარხნის ტერიტორიაზე განთავსებულია ოფისები და ასევე სასაწყობე ფართები, სადაც სხვადასხვა სახის პროდუქცია არის განთავსებული და თქვენ ახლა კადრში ხედავთ, რომ ის ტერიტორია, სადაც დაკვამლიანება არის, ახლოსაა დასახლებულ პუნქტთან, თუმცა რამდენად არსებობს ხანძრის გადასვლის საფრთხე ან რისკი, ამის შესახებ ჯერჯერობით ინფორმაცია არ არსებობს. როგორც გითხარით, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ადგილზე იმყოფებიან საგანგებო სიტუაციების სამსახურის თანამშრომლები. პირდაპირ ეთერში თქვენ ახლა ადევნებთ თვალს თუ რა ხდება ერისთავის ქუჩაზე
ყოფილი კიროვის ქარხნის ტერიტორიაზე. ამ წუთისთვის მხოლოდ ეს ინფორმაცია შეგვიძლია მოგაწოდოთ, არიან თუ არა დაშავებულები ჯერჯერობით დაუზუსტებელია. 112-ში შეტყობინება ამ ხანძართან დაკავშირებით რამდენიმე წუთის წინ შევიდა. ეს არის კიროვის ქარხნის ტერიტორია, სადაც მაყურებელს შევახსენებ, რომ განთავსებულია საოფისე ფართები და ასევე სხვადასხვა სასაწყობო პროდუქტების, სხვადასხვა სასაწყობო სივრცეები ჯერჯერობით არ არის დადგენილი თუ კონკრეტულად რას გაუჩნდა ხანძარი ყოფილი კიროვის ქარხნის ტერიტორიაზე. ასეთი იყო ინფორმაცია, რომელიც დღის ამბებში 4 საათზე თქვენ ბოლოს მოისმინეთ. მე გემშვიდობებით ხვალამდე, მანამდე კი შეგიძლიათ დარჩეთ TV Pirveli-ზე და 17 საათზე გაიგოთ დღის მთავარი თემები და ახალი ამბები ეთუნა ინწყირვალთან ერთად.